მოგესალმებით, ეთერშია სტუდია ვაშინგტონი, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. ვაშინგტონიდან თქვენთვის ანი ჩხიკვაძე მუშაობს. რუსეთის თავდაცვის სამინისტრომ ჰიპერბგერითი რაკეტის კინჯალის გამოყენების შესახებ პირველად 18 მარტს განაცხადა. სამიზნე ივანო-ფრანკივსკში საარტილერიო დეპო იყო. მომდევნო დღეს კი რუსეთმა იგივე რაკეტის გამოყენებით მიკოლაევის რეგიონში საწვავის ბაზას დაარტყა. კინჯალი რუსეთის სამხედრო შეიარაღების ბოლო მიღწევა. პირველად მასზე საჯაროდ 2018 წელს ისაუბრეს. სისტრაფე და მანევრირების უნარი საჰაერო თავდაცვის სისტემებისთვის შეუძლებელს ხდის კინჯალის დაფიქსირებასა და ჩამოგდებას. შორი რადიუსის რაკეტები, რომლებიც ბალისტიკური რაკეტების სახელითაა ცნობილი, პროგნოზირებად ტრაექტორიას მიჰყვება. თუმად გაშვებისას დააფიქსირებთ, საკმაოდ ადვილია მათი მიმართულების გათვლა. ახალი ჰიპერბგერითის სისტემების გაშვების მომენტში დაფიქსირება შესაძლებელია, მაგრამ მათ თვალი უწყვეტად უნდა ადევნო იმის გამო, რომ მანევრირება შეუძლიათ. გასულ კვირას პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა დაადასტურა, რომ რუსეთმა ახალი იარაღი გამოიყენა. მათ ახლახანს ჰიპერბგერითი რაკეტა გამოიყენეს, რაც არის ერთადერთი, რაც შეუძლიათ მაქსიმალური სიზუსტით გამოიყენონ. როგორც იცით, ეს სერიოზული იარაღია, თუმცა ისეთივე ქობინს იყენებს, როგორცაც სხვა რაკეტები. ამიტომ განსხვავება დიდი არაა იმის გამოკლებით, რომ ამ რაკეტის შეჩერება თითქმის შეუძლებელია. სწორედ ამიტომაც იყენებენ მას. ექსპერტების აზრით, ჰიპერბგერით იარაღს უპირატესობა იმ შემთხვევაში აქვს, როცა აუცილებელია მაღალი სიზუსტის დარტყმების განხორციელება მოწინააღმდეგის საჰაერო თავდაცვის სისტემების წინააღმდეგ. თუმცა ის ორი საწყობი, რომლებიც რუსეთმა უკრაინაში გაანადგურა, არ შეესაბამებოდა ამ მახასიათებლებს. ექსპერტები რუსეთის სამხედრო ხელმძღვანელობის ამ გადაწყვეტილებას რამდენიმე ფაქტორით ხსნიან. ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება ის იყოს, რომ მათ გაუთავდათ ნაკლებად განვითარებული შეიარაღება და შორი რადიუსის რაკეტები, რომლებსაც შეუძლიათ სამიზნეზე დარტყმა 1500 კილომეტრზე. მეორე მიზეზი შეიძლება თავად სამიზნე ყოფილიყო. ერთი მათგანი მიწისქვეშა იარაღისაცავი იყო და შეიძლება მათ არ ჰქონდათ სხვა რაკეტა, რომელსაც შეეძლო მიწისქვეშ ღრმად ჩახწევა და საწყობის განადგურება. მესამე მიზეზი შესაძლოა პროპაგანდის მიზნით გამოყენება იყოს, რომ შეიქმნას განწყობა, რომ ვითარების სერიოზული ესკალაცია ხდება. მიუხედავად იმისა, რომ ჰიპერბგერითი იარაღი პირველად იქნა საომარ ვითარებაში გამოყენებული, თავად ტექნოლოგია ჯერ კიდევ გასული წლების 50-იან წლებში შეიქმნა. 80-იანი წლებიდან რუსეთი მუშაობს შეიარაღების სფეროში მის ჩაშვებაზე. კინჯალი ისკანდერის რაკეტების საფუძველზე შეიქმნა. ამ რბოლაში 15 წლის წინ ჩინეთით ჩაერთო და გასულ წელს პეკინმა პირველი ჰიპერბგერითი რაკეტა წარმატებით გამოსცადა. ტექნოლოგიის თვალსაზრისით შეერთებული შტატები 10 წლეულების განმავლობაში იყო მსოფლიო ლიდერი, თუმცა იარაღად ამ ტექნოლოგიის გარდაქმნა მას არ უცდია. ახლა შეერთებულ შტატებში მიმდინარეობს მუშაობა ჩვენი შეერაღებული ძალებისთვის ასეთი სისტემების შესაქმნელად. ამას დიდი ალბათობით კიდევ რამდენიმე წელი დასჭირდება. ეს აჩვენებს, თუ რამდენად ადვილია ჩამორჩენა. მეორე, მთავრობას მხოლოდ რამდენიმე წლიანი მიზანმიმართული მცდელობა დასჭირდა, რომ მსოფლიოში პირველ ადგილზე გასულიყო. თუმცა ექსპერტების ნაწილი საუბრობს იმაზე, რომ ჰიპერბგერითი იარაღი არაა შეერთებული შტატების სამხედრო ძლიერების კრიტიკული ნაწილი. ის არც ფაქტორს წარმოადგენს შეკავების სტრატეგიისთვის. ამის მიუხედავად, მსგავსი სისტემების შექმნაზე 2022 წლის ამერიკის ბიუჯეტში 3.8 მილიარდი დოლარია გათვალისწინებული, იმაზე ბევრად მეტი, ვიდრე გასულ წლებში. გარდა ამისა, 250 მილიონი დოლარია გათვალისწინებული საჰაერო თავდაცვითი სისტემების ისე განვითარებისთვის, რომ მათ მოახერხონ მსგავსი რაკეტების დაფიქსირება და ჩამოგდება. დღეისათვის სულ ეს იყო. თქვენ უყურებთ სტუდია ვაშინგტონს, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროექტს. ვაშინგტონიდან თქვენთვის ანი ჩხიკვაძე მუშაობდა. დამატებითი ინფორმაციისთვის ეწვიეთ ჩვენს ვებგვერდს www.amerikisma.com და შემოგვერთი ჩვენს Facebook-ისა და Instagram-ის ოფიციალურ გვერდებზეც. მადლობა, რომ გიყურებთ. დროებით.